gesal mebit, vagzelept, religiul șemeț nebit sau brebs, tres mindașem octavazot, erti sa intereso tema, radcom da sagitri, sagmaut, mnișnelovania da vceli, magram, mcire, monahas, kawaketept, agnișnul sagitri. Mă minda, gesa obrot, cartul monazno baze, romelsac pravol saukunovani istoria aks, da, romelit șeileva itkvas, sakartvelos eklesia, kamurcheulias, tsoret, ayam, tsminda, kartveli tsminda mamebit, kartveli monazunebit, asketi mamebit, romlebmac șeileva itkvas, rom shekhnes, ჩვენი ერის სულიერ სნეობრივი კულტურული და მეცნიერული ფაქტიურად მემკვიდრეობის ძირითადი ნაწილი. Მათი შექმნილია, ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ. Და უნდა აღნიშნოთ, რომ ამ კუთხით გარკვეულწილად არის კვლევები, არც თუ დიდი მასშტაბის, მაგრამ საბოლოო ჯამში შეიძლება ვთქვათ, რომ სრულად შეფასებული ქართული მონაზვნობის, ესე რომ ვთქვათ, ისტორია, რომელსაც როგორც ვთქვით, 1500-წლოვანი ისტორია აქვს, ჩვენ სრულყოფილი მონოგრაფია ამასთან დაკავშირებით არ გვაქვს და რა თქმა უნდა ვერც ერთ მონოგრაფიაში ან მრავალტომეულში ვერ მოხერხდება, რომ სრულად გადმოიცეს ის მართლაც უნიკალური გზა, სასწაულებრივი მართლაც ცხოვრებისა, წმინდა მამათა აი ამ გმირობებისა, რომელიც სახეზე გვაქვს. Ეხა ჩვენ ბევრი მათგანის შესახებ შეგვიძლია ვისაუბროთ, მოვიყვანოთ მაგალითები მათი ცხოვრებიდან, სასწაულები და ასე შემდეგ, მაგრამ ბევრი მათგანის შესახებ ჩვენ სამწუხაროდ ცნობები არ მოგვეპოვება. Და შეიძლება ეს დანაკლისი გარკვეულწილად შევავსოთ ჩვენ, დავუშვათ იგივე სიძველეთ საცავებში არსებული მასალებზე დაყრდნობით, არქივებში, მუზეუმებში, მაგალითად ეკლესია მონასტრებში, საფლავის ქვებმაც შემოგვინახა რაღაც გარკვეულწილად მათ ღვაწლზე ცნობები, მაგრამ სრულყოფილი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ვერ იქნება. Მაგრამ მთავარი, რაც შეიძლება ვთქვათ, ქართული მონაზვნობა, ეს არის მართლაც უნიკალური მოვლენა და შეიძლება ითქვას, რომ ქართველმა ბერ მონაზვნებმა თავიანთი ცხოვრებით თითქმის ჩვენი ერის ისტორიის ყველა ეტაპზე, ყველა საუკუნეში განსაკუთრებული, ესე რომ ვთქვათ, დატვირთვა შეიძინა მათმა ღვაწლმა, მათმა საქმიანობამ, მათმა ლოცვამ და რა თქმა უნდა მომავალში აღნიშნული საკითხი საჭიროებს შესწავლას. Მე მინდა საუბარი დავიწყო ქართული, ესე რომ ვთქვათ, საუნაზნო სკოლის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მამის, ასკეტი მამის, გიორგი შეყენებულის სიტყვებით. იგი იყო გიორგი მთაწმინდელის ღირსი მამა, გიორგი მთაწმინდელის სულიერი მოძღვარი და სწორედ მისი კურთხევით იწყებს გიორგი მთაწმინდელი თავის ნაყოფიერ მოღვაწეობას და როდესაც ის აუწყებს თავის სულიერ შვილს, რომ მეცნიერება ის სულის სარგებელთა. Ანუ მეცნიერება არის მრავალი, მაგრამ სულის სასარგებლო მეცნიერება, ეს არის სწორედ ქრისტიანული მსოფლმხედველობა, ქრისტეს შემეცნება, რომელიც ძალუც სწორედ ასკეტ მამებს, განათლებულ მონაზვნებს, იმ ადამიანებს, ვისაც ხელეწიფება შეიმეცნოს, ჭეშმარიტება ჯერ თავად, ხოლო შემდგომ უკვე სხვას გადასცეს.
Ai am sulis mecnierebai, sulis sargebelze, saubrobs tsminda mama. Da is ikve miutitebs, rom tsminda tshovrebit, ese ro vtkvat, gamurcheuli mamebis tshovrebis aghtsera, autsileblat unda mohtes. Autsilebelia mati ცხოვრების აღწერა და შემდგომ უკვე და ესე რომ ვთქვათ დაწერა, დაფიქსირება და ამას შედეგი ის ექნება, რომ ადამიანებს საშუალება მიეცემათ იმ ეპოქაში, მომდევნო ეპოქაში თუ სხვადასხვა მომავალ საუკუნეებში, ესე რომ ვთქვათ, წაიკითხონ ამ წმინდა მამათა ცხოვრებანი და ისინი ეზიარნონ აი ამ ჭეშმარიტებას, ხომ? Ვინაიდან მათი წმინდა ცხოვრება ნებისმიერ ადამიანს, ქრისტიანს, ესე რომ ვთქვათ, აძლევს სარწმუნოებრივ ღვთისმოშიშებას, მაგალითს აძლევს და შემდგომ, როგორც გიორგი შეყენებული ბრძანებდა, მრავალი მიმდევარი გამოუჩდება შემდგომ მათ და რა თქმა უნდა, რაც მთავარია, მათში ამაღლდება ღვთისმოშიშება, რაც არის უმთავრესი, რა თქმა უნდა. Იქ ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, რომ მონაზონთა და წმინდა მამათა ცხოვრებანი უნდა ჩაწეროს სარწმუნო, სარწმუნო უნდა იყოს პირველ რიგში, ანუ ნამდვილი და მეორე რიგში წმინდა და პატიოსანმა ადამიანებმა უნდა შეძლონ და გააკეთონ ეს. Ანუ გარკვეულწილად ის საფუძველს უდებს, ხომ? Ანუ სარწმუნო ნამდვილობა უნდა ახასიათებდეს და მეორე პატიოსან და ღირსეულ ადამიანს შეუძლია მხოლოდ ეს საქმე გააკეთოს, ხომ? პატიოსანი და ღირსეული არ არის ადამიანი, თუ ის ქრისტიანული ღვთისმოშიშებით არ ცხოვრობს. Თუ კი ჩვენ ავიღებთ აი ამ ჩვენი წმინდა მამების ცხოვრებას, რომელიც როგორც აღნიშნე მრავალსაუკუნოვანია და აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს მემკვიდრეობითობა სახეზე გვაქვს, ხო? იოანე მთაწმინდელი პირობითად, შემდგომ მისი ვაჟი ექვთიმე მთაწმინდელი, შემდეგ მოდის გიორგი მთაწმინდელი ათონის მთაზე, რა თქმა უნდა, არა მარტო ათონის მთაზე, ყველა ჩვენ ქართულ სამონასტრო სივრცეში არსებობდა ეს მემკვიდრეობითობა, ხომ? ღვაწმოსილი სულიერი მოძღვარი ზრდიდა თავისი გამოცდილების და ღვაწლის საფუძველზე მომავალ მონაზვნებს და რომლებიც შემდგომ სწავლობდნენ, ითვისებდნენ, შესაძლოა სულიერ მამაზე უფრო მეტ საფეხურზე ასულიყვნენ, შემდგომ მის სწავლებაზე მომავალი მონაზვნები ისდებოდნენ და ეს მემკვიდრეობითობა ძალიან აშკარაა და ქართული მონაზვნობა ამ თვალსაზრისით, ანუ შეიძლება ეს ბერძნულზე თქვა, რუსულზე ან სერბულზე თუ ასე შემდეგ, პრინციპში შეიძლება ამის თქმა, მაგრამ ეხა რით არის ქართული გამორჩეული? Რამდენიმე მომენტი შეიძლება მოვიყვანოთ, მაგრამ ერთ-ერთი პირველი, რაზეც შეიძლება ყურადღება გავამახვილოთ, გახლავთ ის, რომ საქართველო არის უძველესი ქრისტიანული სახელმწიფო. Და ამასთანავე, როგორც კი ქრისტიანულ აღმოსავლეთში დაიწყო სამონასტრო სკოლების აღმოცენება, დაუშვათ ეგვიპტეში, პალესტინაში, კაბადოკიაში და სხვაგან, საქართველოშიც დაახლოებით მეოთხე-მეხუთე საუკუნეებიდან უკვე იწყება სამონასტრო ცხოვრება. Ეხა რა თქმა უნდა, ჩვენ საკმაოდ წირი ცნობები გვაქვს ამ პერიოდის, ესე რომ ვთქვათ, სამონასტრო ცხოვრებაზე, მაგრამ თვით ჩვენი განმანათლებელი, ქართველთა განმანათლებელი წმინდა ნინოც კი სამონაზვნო სკოლის წარმომადგენელი იყო და შეიძლება ცალსახა ვთქვათ, რომ ფუძემდებელიც კი, იმიტომ რომ ის ასკეტურად ცხოვრობდა, ლოცულობდა განმარტოებულად, იღწვოდა, მისიონერულ ღვაწლსაც იტვირთავდა და მოწაფეებიც ყავდა. Თუ დავაკვირდებით პრინციპში, ну ამაზე შეიძლება კიდე ცალკე საუბარი, მაგრამ მეოთხე საუკუნეშივე უკვე ჩანს რაღაც გარკვეული წინაპირობები. მეხუთე საუკუნიდან ჩვენ აი მაგალითად ქართული წყაროები, კონკრეტულად ვახტანგ გორგასლის
ცხოვრების ავტორი ჯოან შერი გვაუწყებს, რომ ვახტანგმა, რომელიც იმყოფებოდა ბიზანტიაში და მოიხილა იქ არსებული მონასტრები და სიწმინდეები, სწორედ მათ საფუძველზე დააფუძნა საქართველოში პირველი მონასტერი, რომელიც ყველასთვის ცნობილია, ეს გახლავთ ოპიზა. Ну, ვიცით რომ ოპიზა დღესდღეობით არსებობს, ესე რომ ვთქვათ, იმყოფება თურქეთის ტერიტორიაზე, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ოპიზა და შემდგომ სამხრეთ საქართველო არის ერთ-ერთი პირველი საცხოვრისი და არეალი, სწორედ აქ დაირწა ეს სამონასტრო ცხოვრების აკვანი და შემდგომ ძალიან ნაყოფიერი გახდა იქ. ამის მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ ჩვენ წმინდა მამა გრიგოლ ხანძთელი, რომელიც მართლაც ცალკე სასაუბრო თემაა, გრიგოლ ხანძთელის მოღვაწეობა და მის მიერ დაფუძნებული სავანეების თუ წმინდა მამები, რომლებიც მის ირგვლივ მოღვაწეობდნენ, მართლაც საოცარი ეპოქა შექმნა ამ დიდმა ადამიანმა და შეიძლება ცალსახად ვთქვათ, რომ სწორედ სამხრეთ საქართველოში ჩამოყალიბდა ეს სამეფოები, ქართველთა სამეფოები ბაგრატიონებით სათავეში და აქედან იწყება დიდი საქართველოს იდეა, ხო, რომელიც შემდგომ მეათე საუკუნეში განხორციელდა ბაგრატ მესამის, დავით კურაპალატის და სხვათა, ესე რომ ვთქვათ, დახმარებით. ეხა შემთხვევითი არ არის ის ამბავიც, რომ სწორედ აი მეათე საუკუნის მიწურულს მოხდა ათონის ივერთა სავანის დაფუძნება, დავით კურაპალატის ესეთი ნაყოფიერი მოღვაწეობა სამხრეთ საქართველოში, ტაოში კონკრეტულად, და უნდა ვთქვათ, რომ აი ეს არის მთელი ეპოქა. ეხა მე საკითხის მართლაც სირთულიდან და ძალიან ვრცელი აღნიშნული საკითხი შევეცდები, რომ უფრო დავკონკრეტდე. ამიტომ ქართულ მონაზვნობის, ესე რომ ვთქვათ, ეს მრავალსაუკუნოვანი პერიოდი შეიძლება ჩვენ დავყოთ რამდენიმე ეპოქად. ანუ ადრეული პერიოდი, მე-6 საუკუნე, აღნიშნულ პერიოდზე ჩვენ არ აგვაქვს ვრცელი ცნობები და სამონასტრო სკოლების, ესე რომ ვთქვათ, დაფუძნების თაობაზე ჩვენ უფრო კონკრეტულ ცნობებს ვიღებთ აი უკვე ასურელი მამების შემოსვლის დროიდან, როდესაც ღირსი მამა იოანე ზედაზნელი თავის მოწაფეებთან ერთად მე-6 საუკუნის შუახანებში მობრძანდება საქართველოში და ამ დროიდან იწყება უკვე მკვიდრი სამონასტრო ცხოვრება. აქ შეიძლება ვთქვათ ასევე, ეს ვარაუდი არ არის, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით ქონია მოგვეცა შესაძლებლობა, რომ არაერთ, ესე რომ ვთქვათ, საკითხს გავცნობოდით და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასურელი მამების პერიოდი და სამონასტრო ცხოვრება იკიდებს ფეხს როგორც აღმოსავლეთ საქართველოში, ქართლსა და კახეთში, ასევე შეიძლება ვთქვათ დასავლეთ საქართველოშიც. იმიტომ რომ ის უძველესი ძეგლები, რომლებიც და სამონასტრო კერები, რომლებიც დასავლეთ საქართველოში არსებობენ, სწორედ მე-6-7 საუკუნეებით თარიღდება და მათ შორის ქუთაისსა და მის შემოგარენში. ამიტომ ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასურელი მამების აი ეს ღვაწლი არ იყო რაღაც კონკრეტულად ერთ საქართველოს ერთ ტერიტორიაზე და ეს იყო ყოვლის მომცველი და ჩვენ და სამწუხაროდ ეხა ჩვენ მათ მოწაფეებზე, შემდგომ მათ მოწაფეებზე და ასე მათ მემკვიდრეებზე არ აგვაქვს დეტალური ცნობები, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ საქართველოში სამონასტრო ცხოვრება მხოლოდ ერთ რეგიონში, ერთ ნაწილში იყო გავრცელებული. ამის დასტურად შეგვიძლია ასევე ვთქვათ, რომ დასავლეთ საქართველოში ქრისტეს ჯული საკმაოდ მყარად იყო ჯერ კიდევ მოციქულთა
დროიდან, შემდგომ უკვე საეპისკოპოსო კათედრები ჩვენ მეოთხე საუკუნეში გვაქვს აქ დასავლეთ საქართველოში და რა თქმა უნდა, იქ სადაც საეპისკოპოსო კათედრებია, მრავალი სამრევლო არსებობს, იქვე ფუძნდებოდა სამონასტრო, ესე რომ ვთქვათ, კერები და ეს, ნუ ეხა ცოტა მეცნიერულ ჭრილში რომ შევეხოთ, მაგრამ ზოგადად შეიძლება ვთქვათ, რომ ეს პერიოდი, ნუ შეიძლება პირველი ეტაპად შევრაცხოთ, პირველი ეტაპი უწოდოთ სამონასტრო ცხოვრებისა, ხოლო მეორე ეტაპი, აი ეს თამამად შეიძლება ვთქვათ, ეს ადრეული პერიოდი და ნუ ესეც შეიძლება ერთ-ერთ ქვე პერიოდად მივიღოთ, გრიგოლ ხანძთელის ეპოქა, როდესაც ახალი ძალით, ახალი შემართებით იწყება სამონასტრო ცხოვრების, ესე იგი, გაძლიერება და გამყარება სამხრეთ საქართველოს ტერიტორიაზე და, ნუ, არა მარტო სამხრეთ საქართველოს, ნუ, შემდგომ გრიგოლ ხანძთელის მოძაფეები დასავლეთშიც გადმოდიან და შემდგომ იქ დაფუძნებული ხანძთის ოპიზა, შატბერდი თუ სხვა სავანეებზე, სავანეებში აღიზარდა ისეთი დიდი მამები, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ მართლაც იშვიათად შეიძლება დავასახელოთ ჩვენ ამა თუ იმ ეკლესიაში. სწორედ აი ამ მამების დამსახურება არის უდაოდ დიდი, მაგრამ ახალი ეტაპი, რომელზეც ჩვენ გვინდა ყურადღება გავამახვილოთ, ეს შეიძლება ვთქვათ უკვე მეათე, მეთერთმეტე საუკუნე, როდესაც ეს არის მართლაც საოცარი პერიოდი და ის არეალი, რომელზეც მე მოგახსენეთ, ხო, მათი სამოღვაწეო არეალი არის საკუთრივ საქართველოს ტერიტორიაზე, რომელიც, ნუ, ეხა იმ არეალიდან დიდი ნაწილი, ესე რომ ვთქვათ, დღესდღეობით თურქეთის შემადგენლობაშია, მაგრამ აი სწორედ აქ, აი ამ ქართულ ტერიტორიებზე განვითარდა ეს სამონაზნო ცხოვრება და მეორე ეს არის არაქართული ტერიტორიები, ანუ უცხოეთში არსებული სამონასტრო კერები, რომელთა შორის შეგვიძლია დავასახელოთ არაერთი, მათ შორის წმინდა ადგილებში, შეგვიძლია დავიწყოთ იერუსალიმში თავად. ერთ-ერთი პირველი ცნობა გვაქვს, ხო, ჩვენ, აი მაგალითად იმ ფაქტზე, რომ საბა გამწმენდელი, რომელიც 522 წელს აღესრულა, თავის ანდერძში იხსენიებს ქართველ მონაზვნებს და მათ უფლება ჰქონდათ, რომ შამლი და სახარება ქართულ ენაზე წაეკითხათ საბა გამწმენდელის ლავრაში. ეს არის მართლაც უდიდესი მნიშვნელობის ცნობა, რაც მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენში სამონასტრო ცხოვრება ძლიერ ყოფილა განვითარებული და მეექვსე საუკუნის შუახად პირველ ნახევარში უკვე თქვენ წარმოიდგინეთ ქართველებს, თვით ქართველები საბა გამწმენდელის ლავრაშიც კი მკვიდრობდნენ. ხო, ნუ ამას მოყვება, რა თქმა უნდა, ის გამორჩეული სავანეები, სინასფთის სავანე, რომელშიც არაერთი წმინდა მამა მოღვაწეობდა, შავი მთის სავანე, ათონის მთის და შემდგომ უკვე, ნუ, პეტრე წონით შეგვიძლია დავასახელოთ და მრავალი სხვა. ეს უცხოეთის სამონასტრო სავანეები, ქართულ მონასტრებზე მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, აი ამ უცხოეთის და საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ მონასტრებს შორის იყო მჭიდრო ურთიერთობა და თუ კი რაიმე მნიშვნელოვანი სულიერი მიღწევა, თეოლოგიური ნაშრომი, ხედვა, განმარტება, კვლევა, ძიება თუ ასე შემდეგ ხდებოდა აი ამ მართლმადიდებლურ სამყაროში, ქართველი მამები პირველ ყოვლისა თარგმნიდნენ აი ამ ნაშრომებს ქართულ ენაზე და შემდგომ აგზავნიდნენ საქართველოში. და აი ამ უცხოეთის სავანეებმა შეასრულეს წარმოუდგენლად დიდი როლი, გაცრავად, ჩვენი ერის სულიერ ცხოვრებაში და უკაცრავად შეიძლება ვთქვათ, რომ უმთავრესი როლიც კი
Momdevno etapi, შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ აი იგივე შავი მთის, სინას მთის და ჰათონის მთის შემდგომ, უკვე საქართველოში იწყება ბოდიში უნიკალური სამონასტრო ცხოვრების ახალი ეტაპი, რომლის ფუძემდებლადაც ჩვენ შეგვიძლია მივიჩნიოთ სწორედ ეფრემ ცირეს სულიერი შვილი, დიდი მოღვაწე, საქართველოს ეკლესიის განმანათლებელი, არსენ იყალთველი, რომელიც ჩამოდის საქართველოში, მას ჰქონდა ბრწყინვალე განათლება მიღებული და შემდგომ უკვე ის გელაცსა და შეუმღვიმეში თუ იყალთოში აგრძელებს თავის ნაყოფიერ მოღვაწეობას და არსენ იყალთველი შეიძლება ითქვას, რომ თავითი იყო მისი მართლაც სულიერი შვილი და მფარველი და უაღრესად გამორჩეულ სავანეებს და მათ შორის შეგვიძლია დავასახელოთ გელათის სამეფო მონასტერი და აკადემიის დაფუძნება, რომელთაც შეიძლება ითქვას, რომ აი რაზეც ბრძანებდა გიორგი შეყენებული, რომ მეცნიერება ისულის სასარგებლო სწორედ გელათში და სწორედ ერთიან საქართველოში და აი ამ ოქროს ხანის პერიოდში ჩამოყალიბდა და ჩვენ არაერთი წმინდა მამა და აი ამ ძლავ სამონასტრო კერებში, რომლებიც მრავლად არსებობდა იმ დროინდელ საქართველოში, როგორც დასავლეთ საქართველოში, ისე აღმოსავლეთ თუ სამხრეთ საქართველოში, რა თქმა უნდა, ის ჩვენი წინაპრები, მეფე დედოფალნი თუ რიგითი ადამიანები ყოველნაირად ხელს უწყობდნენ, რომ აი ეს სავანეები გაძლიერებულიყვნენ იქ. Რა შეიძლება ვთქვათ, ეხა იქ მრავალ კონკრეტულ საკითხთან ერთად ქართულ სამონასტრო ცხოვრებას. ეს არის უახრესად, ესე რომ ვთქვათ, მკაცრი ცხოვრების სტილი, ასკეტური, უბიწო ცხოვრება და ესე რომ ვთქვათ, აი ყოველივე წუთი სოფლისეულზე უარის თქმა. და ესეთი მამები, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად დიდ ასპარეს პოვებდნენ ხოლმე, მრავალი ადამიანი მიდიოდა მათთან უკვე სასწავლებლად, დასამოძღვრად და ეს აშკარად შეიძლება ვთქვათ. აი ეს უბიწო ცხოვრება ხომ, რომელიც და ეს თავმდაბლობა, რომელიც გაერთიანებული იყო აი ამ ურთულეს სამონაზნო ცხოვრებასთან ერთად, მართლაც გასაოცარია და უდიდეს ინტერესს იწვევს. ჩვენ სრულყოფილად, როგორც აღნიშნე დასაწყისში, არ შეგვიძლია აი ამ საკითხებზე სრულყოფილად საუბარი, მაგრამ საკმაოდ კარგადაც შეგვიძლია იმ თვალსაზრისით, რომ აი ეს თუ გნებავთ, მაგალითად შეგვიძლია დავასახელოთ დიდი ათონელი მამა გაბრიელ ხატის მიმქმელი, რომელიც სასწავლებრივად კლდის ნაპრალში ცხოვრობდა და მას ებრძანა, ეუწყა სწორედ, რომ მას უნდა გამოებრძანებინა აი ივერიის ღვთისმშობლის სასწავლმოქმედი ხატი. ასეთი მამების ცხოვრებებზე ჩვენ ესე რომ ვთქვათ, ღვაწლზე უფრო ნაკლები ცნობები გვაქვს ხომ, ვინაიდან ხო იგივე გიორგი შეყენებული დაუშვათ, გაბრიელ ბერი და ძალიან ბევრი მამა, რომლებიც გამარტოებული ცხოვრებით ცხოვრობდნენ, ისინი მათი ცხოვრება არ იყო ესე ხელმისაწვდომი და ისინი ცდილობდნენ, რომ ესე რომ ვთქვათ, ფართო მასშტაბით ხალხთან არ ქონოდათ კონტაქტი და აი ამ სულიერ მჭრეტელობაში გაძლიერებულიყვნენ და ღმერთამდე ამაღლებულიყვნენ, ესე რომ ვთქვათ. ეხა წეხან აღნიშნე მე ამასთან დაკავშირებით, რომ ქართული სამონაზნო სკოლის მართლაც უნიკალურებაზე მეტყველებს ის ფაქტი, რომ უწყვეტობა გვაქვს ჩვენ. აი მაგალითად თუ დავასახელებთ ჩვენ ხო ამ შემთხვევაში ბიზანტია, როდესაც განადგურდა და შეწყვიტა არსებობა 1453 წელს, აი ამ კაბადოკიასა და მცირე აზიაში არსებულმა მრავალმა ეკლესია მონასტერმა შეწყვიტა არსებობა. და
ესე რომ ვთქვათ, ქართულმა მონაზნობამ თავისი ორიგინალური უწყვეტი ხასიათი შეინარჩუნა. Ამ საკითხს ჩვენ დღეს დღევანდელ გადაცემაში დავასრულებთ და მომდევნო საუბარი გვექნება სწორედ მე-14 საუკუნის მოვლენებიდან გავაგრძელებთ სამონაზნო ცხოვრებაზე საუბარს. Მადლობთ ყურადღებისთვის.